მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, უნივერსალური გაშლა კონკრეტულ სიტუაციაზე. ხუთ პოზიციად ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს თუ რას არ აკეთებთ სწორად, რას აკეთებთ სწორად, რა არ უნდა გააკეთოთ, რა უნდა გააკეთოთ და რა არ უნდა გააკეთოთ და შედეგი. Საბოლოო შედეგი რას მიიღებთ თქვენ აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში. Ანუ უნივერსალური გაშლა კონკრეტულ სიტუაციაზე. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს თუ იმა თუ ამ სიტუაციაში რა შედეგს მიიღებს, რას აკეთებს სწორად, რას როგორ იქცევა, სწორად იქცევა თუ არა, რა ნაბიჯებს დგამთ, რა უნდა გააკეთოთ, რა არ უნდა გააკეთოთ, მოკლედ, აი ესე. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებს ეს საკითხი. პირველი. რას არ აკეთებს სწორად? Კონკრეტულ სიტუაციასთან მიმართებაში. მეორე. Რას აკეთებს სწორად? Მესამე, რა უნდა გააკეთოთ? მეოთხე, რა არ უნდა გააკეთოთ? Და შედეგი, საბოლოო შედეგი, რა შედეგით დასრულდება აი ეს თქვენი დამოკიდებულება ამ სიტუაციის მიმართ. Პირველი, რას არ აკეთებთ სწორად ნახოთ. Თქვენ საკუთარ თავში დარწმუნებული ხართ, რომ ყველაფერს სწორად აკეთებთ, ნუჩქარობთ გამარჯვებას. ეს ისეთი სიტუაციაა, როცა სხვებსაც უნდა გაუწიოთ ანგარიში, სხვა რას ფიქრობს. მარტო თქვენს თავზე არ უნდა იფიქროთ. Ის რას ფიქრობს, ის რას ფიქრობს, იმას რა უნდა, იმას რა უნდა, ცოტა აი ისეთი სიტუაცია, რომ სხვების აზრიც უნდა გაითვალისწინოთ. მარტო ერთპიროვნულად ნუ გადაწყვეტათ. Მეორე, რას აკეთებთ სწორად? Რას აკეთებთ სწორად? ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ფიქრობს, აი ეს იქნებოდა სწორი. Როცა ადამიანი ფიქრობს დინჯად, აუჩქარებლად, თავმდაბლურად და არ ჩქარობს ნაბიჯების გადადგმას. აი ეს არის სწორი ნაბიჯი კონკრეტულ სიტუაციაში. Როცა თავზე არ ახტებით სხვებს და არ ჩქარობთ. ხო გესმით? აი ესე, საკუთარ თავზე არ უნდა აიღოთ ბევრი ვალდებულება. აი ეს არის. საკუთარ თავზე ბევრი ვალდებულება არ უნდა აიღოთ. თქვენ აქ ჩანხართ როგორც სერიოზული ადამიანი, რაღაცა საკუთარი საქმეც გაქვთ, გიყვართ ეს თქვენი საქმე და სხვათაშორის წამყვანი პიროვნება ხართ თქვენ, ოჯახია თუ რაც არის, წამყვანი პიროვნება ჩანხართ, ძალიან კომპეტენტური, ძალიან პატივსაცემი და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ფიგურა. მესამე, რა უნდა გააკეთოთ ამ სიტუაციაში? რა უნდა გააკეთოთ? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ ცოტა არ იყოს დაბნეული ხართ, რომ რა გამოსავალი აჯობებს აი ამ სიტუაციაში ფიქრობთ, საკუთარ თავს ეკითხებით, რა გამოსავალი, რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე, რა წყალში ჩავარდე, ასე ვთქვათ, ამბობთ საკუთარ თავს ეუბნებით. აქ არის გამოსავალი, ყველა სიტუაციიდან არის გამოსავალი და აქაც არის გამოსავალი. მთავარია თქვენ აღმოაჩინოთ ეს გამოსავალი. აი ნახეთ როგორი სიტუაცია, შეხედეთ. თქვენ აქეთ, თქვენ ხართ დარდში, ფიქრებში და ვერც კი ამჩნევთ, რომ იქვე არის გასაღები. მიტრიალდით, ერთი მიტრიალებაა საჭირო, რომ თქვენ გასაღები აიღოთ, მოარგოთ კარებს და გააღოთ ეს კარები და გამოსავალიც იქვე იქნება. მესამე, მეოთხე, რა არ უნდა გააკეთოთ? აბა ვნახოთ. Რა არ უნდა გააკეთოთ? Რა არ უნდა გააკეთოთ და ეს არის ზურგშექცევა. ზურგი არ უნდა შეაქციოთ ამ კონკრეტულ სიტუაციას და უნდა იბრძოლოთ ბოლომდე. აი ეს უნდა გააკეთოთ. და რა არ უნდა გააკეთოთ არის თავშეკავება. აი ესე არ უნდა, თავი არ უნდა შეიკავოთ, გესმით? რაღაცა ნაბიჯების გადადგმასთან დაკავშირებით თავი არ უნდა შეიკავოთ. უნდა გადადგათ ნაბიჯები და უნდა იმოქმედოთ. აი ესე უნდა მოიქცეთ. და რა არ უნდა გააკეთოთ? თავი არ უნდა შეიკავოთ. აი ეს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. წინააღმდეგ შემთხვევაში გამარჯვება სხვას დარჩება. აი ეს დაიმახსოვრეთ. გამარჯვება დარჩება სხვას.
და თქვენ კი განზე ამოჩნდებით. Და მეხუთე შედეგი, რა შედეგს მიიღებთ ამ სიტუაციიდან? Შედეგი ჩანს ასეთი, რომ ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში და თქვენ მოქმედებთ, გვერდით გიდგათ ვიღაცა ძლიერი პიროვნება, რომელიც გაძლიერებთ, აი ნახეთ, გაძლიერებთ ეს პიროვნება უმაღლეს დონეზე. Შეხედეთ. Აი, ეს პიროვნება უმაღლეს დონეზე გაძლიერებთ და ეს სიტუაცია კი, რომელ სიტუაციაზედაც საუბრობთ, ანუ უნივერსალური გაშლა კონკრეტულ სიტუაციაში, ხო? Ეს სიტუაცია მთავრდება, როგორ იცით, ძალიან ღირსეულად გამოდიხართ თქვენ ამ სიტუაციაში, გამარჯვებული თუ ნეიტრალური სიტუაცია. Მოკლედ მევფიქრობ, რომ უფრო ნეიტრალური. Ნეიტრალური, რომ არც ის მხარე იქნება ნაწყენი და არც თქვენ. კი ბატონო, აი ასეა ზუსტად. Ეხლა ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენთვის. Კი ბატონო, ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ სიტუაციიდან თქვენ იღებთ რაღაც გარკვეულ ენერგიას, გარკვეულ მუხტს, ანუ საუბრობთ ჩვენ რაზე, კონკრეტულ სიტუაციაზე, უნივერსალური გაშლა. ეს გაშლა შეეხება ყველა სიტუაციას, ვინც მისმენს ახლა. Შეიძლება ეს იყოს სასამართლო სიპროცესი, შეიძლება იყოს ჯანმრთელობის ამბავი, შეიძლება იყოს სასამართლო პროცესი, უნდა მეთქვა წეღან. Დიახ, სასამართლო პროცესი. Კიდევ რა შეიძლება იყოს? სახელმწიფო სტრუქტურასთან, ნუ რაღაცა გარიგებები, კონტრაქტები, ხელმოწერები და ასე შემდეგ, უამრავი საკითხი. ნებისმიერ საკითხს შეგიძლიათ მიაყენოთ აი ეს გაშლა. Დასვათ შეკითხვა და აი ესეთი ისა. როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ არ უნდა მოიქცეთ, რა უნდა გააკეთოთ, რა არ უნდა გააკეთოთ და ასე შემდეგ. თქვენ ჩანხართ როგორც მაგი. Მაგი, ეს არის ადამიანი, რომელიც ფლობს რაღაცა ისეთ ენერგიებს, რომელიც აწესრიგებს სიტუაციებს, როგორც თქვენ გინდათ ისე, თქვენი ინტერესების მიხედვით. Ну, ერთგვარი ჯადოქარი გამოდიხართ. Ისე რატო ჯადოქარი? ყველა ადამიანს გვაქვს ეს უნარები. ექსტრასენსორული უნარები ყველას გაგვაჩნია. Ნახეთ, თქვენი ამ უნარებით გამარჯვებული გამოდიხართ, შეხედეთ. Ай. გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. Თქვენ რომ გონიათ, რომ რაღაცა გამოუვალი სიტუაცია, სულაც არ არის ასე. Ай, ნახეთ. გამოუვალი სიტუაცია გონიათ ახლა. მაგრამ არ არის მასე. თქვენი რაღაცა უნარები, ბუნებრივი უნარები გაძლევთ საშუალებას, რომ თქვენ ძალიან კარგად გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. Და ვნახოთ სამყაროს როგორ უყარხართ თქვენ. ვნახოთ როგორ უყარხართ სამყაროს თქვენ. Სამყაროს თქვენ ძალიან უყარხართ და თან გაფრთხილებთ, რომ აი ნახეთ. ნახეთ, თქვენ გაძლევთ საშუალებას, პერსპექტივას სამყარო, რომ ესე იგი მიხვდეთ ბევრ რამეს, გამარჯვებული რომ გამოხვალთ, ხო? აი ესეც გადააფასოთ. ესეც გადააფასოთ იმ სიტუაციაში გამარჯვებული რომ გამოხვალთ, რომ აი მე ახლა გავიმარჯვე. მასზე და საერთოდ რა მოხდა ეს? ჩემს თავს, საკუთარ თავს უნდა უთხრათ და უნდა მოახდინოთ ამ სიტუაციის რეტუშირება, ამ სიტუაციის გარჩევა საკუთარ თავში. რა არის ეს? რა მოხდა? რა ბრძოლა იყო? რა ბრძოლაში ვიყავი ჩაბმული? თქვენ აი ნახეთ, აქ ამოვიდა სიტუაცია, თქვენ ებრძვით აი ამ მამაკაცს, რომელიც ძალიან ესე რაღაც სხვანაირად დგას თქვენთან მიმართებაში. Იყო დრო, რომ თქვენ იყავით ერთად, მაგრამ ეხლა რაღაცნაირად თითქოს გაფუჭდა ეს ურთიერთობა. აი ეხლაღა გამოიკვეთათ, რაზე ვსაუბრობთ. ეს არის სიტუაცია, ეს არის ურთიერთობა. რომელიღაცა ჩანს ამ ურთიერთობიდან გასული. Მე ვფიქრობ, რომ თუ ქალბატონს ვისაუბრები, ქალბატონო, თქვენ ხართ რაღაცა ზურგშექცეული. აბა შევხედოთ კიდევ, როგორ შეგეწყობათ ხელი მომავალში.
რაღაცა პერიოდი იქნებით დაფიქრებული და რაღაცა პერიოდი იქნებით, იცით რა, გზების ძიებაში, რომელ გზას გაუყვეთ, რომელი გზა მოგიტანთ უფრო დიდ ბედნიერებას. Აი რაღაცა ესე. აბა ვნახოთ, აღმოაჩენთ თუ არა თქვენ იმ გზას, რომელსაც მოაქვს თქვენთვის ბედნიერება. Ну, рагаца гаргвеули периодис мере იქნება ესეც. Гаргвеули периодис мере თქვენ აღმოაჩენთ ამ გზას. Აი ნახეთ. Кверტხების ხუთიანის кверტხებია. Ეს არის სიტუაცია, როცა რაღაც ურთიერთწინააღმდეგობაში მოდის ადამიანი თავის ცხოვრებასთან. Მაგალითად მოდის რაღაცა ბედი ხო? Თქვენ ეწინააღმდეგებით ამ ბედს. Ара, ეს არ მინდა. Ай ის მინდა, რაღაც არჩევანში შედიხართ, არა და სამყარო ესე თulis საჭიროთ, აი ამას თulis საჭიროთ თქვენთვის დღეს, გესმით? Რაღაც ისე ვიძახი. Და არა თქვენ არ ღებულობთ ამას დღეს, იმიტომ რომ თქვენ არ გინდათ ეს დღეს, აი ის გინდათ, არა და ის არ არის, იმისი დრო ჯერ არ არის, ხო ხვდებით? Ნახოთ ახლა ჩვენ როგორ ჩანხართ უახლოეს პერიოდში, ეს ვთქვათ, გამარჯვებული რაღაც რაღაცეებზე. Როგორც ჩანხართ თქვენ უახლოეს პერიოდში გამარჯვებული რაღაცა სიტუაციებში, პიროვნებებში და ასე შემდეგ და საერთოდ თქვენ როგორც პიროვნება ყველას გვაქვს რაღაცა პრობლემა ცხოვრებაში, ხო ესეა? ზოგს ჯანმრთელობის, ზოგს სამსახურის, ზოგს კარიერული, ზოგს ისა, ზოგს ესა. Და ვნახოთ ახლა როგორც ჩანხართ თქვენ ახლო მომავალში, აი როგორც ესეთი გამარჯვებული, რასაც ქვია. Და ასე დავასრულოთ. თქვენთვის გაიშალა ტარო და ჩვენ გავშალეთ უნივერსალური გაშლა, აი ასეთი სახელწოდებით. უნივერსალური გაშლა კონკრეტულ სიტუაციაზე. Შეგიძლიათ ეს ვიდეო მიუყენოთ ყველა სიტუაციას. გამარჯვებული, აი ნახეთ, ღვთის მადლი ჩანს თქვენზე. სამყარო გეხმარებათ, სამყარო გვერდში გიდგათ და ნუ რაღა არის სანერვიულო, როცა სამყარო თქვენს გვერდით არის. Გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. Შეაფასეთ ვიდეო და ლაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Da, mirecet WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.